კიდეც რაღაცები. მოდი ამ დროს ტაჯიკი. ასე. ეს პეფსის ადგილი არ იქნება მას ხო? ანუ შუაში და ძირს დადე, ძირს, ფეხთან. აი, ფეხთან. ფეხთან იქ სუფთა. ის ვერ ჩაეწერა, ჩაეწერა. კიდე კაი მიწიე მართლა. ჩერდება. მოგვწეს ჩიფსი. ახ, ყველა უნდა გაიგოს, რომ იმ მანქანა დაგვაქვს. ჩვენს რაღაცეებს წერებიან და ეს რა. სადე რა გინდა? ეს 4 კიდე ხო? ფონი ნახე სად არის. გამოგიგზავნე ეს? ხო. გველოდება. ჩანთა გინდა ჩანთა? კი, იკა დახურე კაი. ხო და აქ დადე. მე დავდებ რა გინდა. იქ რო ჩააგდე. შენ უღელავ, ეს არ დავდებ ჩემ ჩანთას. ო არა ვერ დადე. მიდი ჩაჯექ, თორე წავედი უშენ. ხარ კიდე მეთქი. წავიდეთ, წავიდეთ, ბევრია რა. ამის ჩამყენებას კარგად ცოდნია. ამის ჩამყენებას ქადავუყიდე. მე რა, კაროჩი კარი ვერ გაგუნი მე რა. კიდე კარი მძიმეწონიანები არ ვარ, თორე აქ ვერც გააღებდი კასის რომ ჩამჯდარიყავი. ოშ, კიდე კაი გადმოაყენე აქ. რა ვიცი. კიდე კაი დავიკერით. ჩვენ ჩატიე? არა, იკა რა თუნდა რუჩნოი ჩაწევა ძმა. ნელა, ნელა, რაც. რა გინდა? უცებ აი იგი მიაჯახებ იმას, იმდენი არა იყო. ჯერ უნდა გახვიდე და მე. რა. არ მოტეხა იმე. აცი დაიწყე, აცი, აცი, აცი უნდა დაიწყო. იგი უკან ხელასიბცია რა, აი და ადგილზე დაამტრია. მოდი, ნუ გეშინია ჩვენ მალე. მიდი, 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 მიდი. კაი გეყოფა ეს, კაი, კაი, კაი. მოვაბრუნე რა ეგა. ჩვენ მომალე მოვალი, ბონი. ერთი თვითონ ჩვენ წამოვიღოთ ამ დროს. ჩვენც გეკ- Abby, give me one, please. მიდი. წავედით, give me ნელა, one. ახლა იქნება, ო, ო, ნელა, ნელა. იქ საჭმელები დეს, დინას. ხო არ გეწონი. საჭმელი მაინც შემეცოდოს? მივალ ახლა ჩაი უნდა ჩავაროყროყო. მიდი, როყროყა. მე კიდე პიცა უნდა გამოვაცხო. დღეს რა გააკეთებ, რო აკეთებდი რაღაცებს? კი. პიცა უნდა გამოვაცხო. ორნაბიჭი რო იყავ, რა ვიცი. გავხარჯვებულა მოცილარი. პიცის მასალები ვიყიდე, პიცა უნდა გამოვაცხო, ხო ვერ გაიგე? რამდენჯერ? ხო, რაო? რა ნელა, ო. ო, ო, გაია მემასტაკი? ნელა. უ! ვაიმე. მორყიას მანქანა. გული? ნელა. გული. მედია მორჯია მოიტანენ დღეს. აუ, მიდი მოკეტე რა, ნუ აი როგორ შეიძლება ეგეთი დათარსვა? ეს ჩემ თავზე. რა არის, კაცო? ნელა, კაცო, რაღაცა ამჩატდი ძა. რა არის? რაღაცა კაფეს მარგალი იდიდეს და ხათმის არ არის, მწყერია. ხო, და მithმეტე. და კაცო. ო, რა იყო და თვალს ვერ იხედები? გაგახედები. ანუ ერთი იყო სადღაც, აი რომ გინდოდეს ვერ ჩაარტყა. აი ნიჭი ხო არის ეს? ერთი დიყურე ხარ მანქანას არ დაეჯა. წავიდა. ნელა გადი. კაცშვილი არ არის. აი უცებ არ გადახვიდე რა. იმაზე კი არ რაზე? არავინ ლამბორგინი. მინახა, დაგწყებული მქონდა და მე გადმოვიდა. მეზიზრება ის კაცები, რომლებიც არიან კაცის ისა კარიკატურა. შენ მითხარი სადავ არა ძნელია იქ გადასვლა შენ გაგიჭირდება აი მარჯვნივ აი გადავა შენ მითხარი სადავიდე იქ იმაზე ო მარჯვნივ აი გუდვილთან ო გუდვილთან მოატრიალებ და ესე დააწვევი იმიტომ რომ აი მე ხელივანზე აქ თუ წინ სუსაცობია აი რა კიდე უნდა გადავიდე ხო ჯერ იყავი არა სასწავლო მაინც მოვასწრებ გადასვლა ეს ფარანთებული გავადარო. აი, იმიტომ რომ ახლა თუ აი ნახე აშკარად საცობია და წარმოიდგინე. ყველა აქეთ რო გადმოდი შემში. ჯერ ძეგლამდე რამდენია, კაროჩე და იქამ წამოი უნდა იყოს. აღმოჩენილი ახაც გაიჭირა ამელი რომლისათი ვახი. ზუსტად ნუ კვირა ამარა აგინდა რომ ხო მიდი წადი პირ. ჩავედი. ჩახვედი. ხო, ეხა მე რა იარა. აქ არ უნდა მოვეტყვი, არ უნდა გადავიდე. ჯერ კაცო. აქეთ არ უნდა გადავიდე კი, გადახვიდე, მაგრამ მოასწრებ კაცო. გადადი, გადაგიშვებს. მიდ მოდის ნელა. ეგრე სადაა რა. ყველა კი არ გაგიშვებს. ეხლა უნდა დაეჯახო. ახაც როგორ იჭერდება, აი აქედან აი ეს წრიული ჭერდავს და აი შუქნიშანი და ის მოტრიალება ეს მაგრამ ამიშვა? არ ვიცი სხვა რა გზაა მაშინ რა. შევეტენე. მე რომ ნაგლად ვატარეთ, თქვენ არ ატარებთ ეგრე. აუ არა და ეხლა და გოგო ხარ და რა. უნდა ხო, ეგ ბუნებაში. აი ერთ მანქანას არა მაქვს დაზღვევული. ბუნებაში მაქვს ჩადებული ის რომ რაღაცა გამეჯახოს მე აკეთ ეს. ბუნებაში მაქვს ჩადებული ის რომ უნდა დამითმო. ნუ პრინციპში უკან რო გაგეჯახება ის არის მტკუარი. ყველა ვარიანტში. ეხლა იკა მოსატრიალებაზე ზემოთ უნდა ავიდე წრეზე თუ სადაც მოსატრიალება. არა, მაგდენი ასასვლელი არა აი. ვიცი სადაც არის ის მაგრამ შენ ამბობ წრიულ არ მინდა მე. სულ მარცხი აი ამ ბოძს რო გავხდები. ვიცი სადაც არის ეგ, შენ სუქნიშანი სხვა ესე გადასახვევი და ესე წავა. ო, აი მაგრამ რა ვიცი წრიულმა დამაბნია შენ რო თქვი. წრიულამდეც არის, წრიულამდეც არის, წრიულამდე. ხო, მაგას ვიძახი, მე ეგ ვიცი. ხო და ეხლა აი ამ ბოძს რო გაცდები, აი ნელ-ნელა უნდა გადახვიდე იქით. იქით კიდე ხო? კი, სულ უკიდურეს მარცხენა მხარეს. აი ამიტომ არ მინდოდა აქეთ წამოს და ეს აქეთაც კაი გაჭედილია ხო? სულ პრობლემურია. გაჭედილია და იქ ზემოთ მიდის ყველა ეხლა აი იჭედება მე. ეგ წრეულის ჭედავს, სვეტაფორის ჭედავს. აუ ეს ვაფშე მიჯლიკი ისე. აი ნანა ნელა იქით იყურე ნახე აი ეს არის ყველაზე რთული მომენტი, აი ეს გადასასვლელი. აქ თუ მოიცა დაუთმე და ერთი წუთი გორე დაგეჯახება. დაჯახება და უკნიდან დამეჯახ. ანუ შენ აქეთ გინი, ისინი აქეთ და ჯვარედინი მოძრაობაა, ჯვარედინი, აი რავი რა, აი სულ არ მსიამოვნებს, აი უკვე დღეში შეიძლება 10 ჯერ მომიწიოს ან გამოვლა, მაგრამ სულ აი ეს როგორ ეს არის. მოიცა. აი რა ქონდა შევსულიყავი. შევსულიყავი უნდა მოიცადო ეგრე კი არ უნდა შეეხა შენ. ეხა შენ. ეგრე სად არის მანქანას დაამტრო ასე. აი ეს არ დაამტრო ადგილი იყო და არ მოდიოდა ის კაცი. რას არ მოდიოდა აი აქ იყო ის. ერთი მოტრიალება. იქიდან ჩიფსის სუნი მცემს, აქედან ფუნთუშების. ხო და აქედან მართვა საცობი და ჩიფსის სუნია? თიჩთო ან დროს. ამათ კორონას მერე ისა ყნუს არ აქვს. ეს წითელი ჩემი არ არის. არა, კაცო, ეგ რა შუაშია შენ არ ბრუნე. მაგრამ აქ უცებ არ გახვიდე. აი მოიცა. მიდი, გადი. თორე? გადი. თორე ვეღარ გახვდა მერე 5 წუთი. ჩვენ ახლა აქეთ გვინდა, ხო? ხო, მარცხნივ. დაბლა უნდა იქ მარჯვნივ წავალ ისე ფინალზე გავა. და ეს ამდენი წვალება წყალში ჩაგვეყრება. აი ფსიქით არ გადახვიდე მე თვისე. ეს მაგეთ გასლანი. აა, აქეთ რა კაი გახსნილია. შეიძლება აი იქ თუ არა, აქაც ხო იჭერდება. ერთგან შეიძლება იყოს ეხლა, მაგრამ. არა, ხეინი იყო, კაროჩე იყო, აშკარად. საცობი ხო? აი იქ დავაკვირდი, მაინც იქით იწყება იქ საცობი. 1 10 წუთს დაკარგავდი. შენ ცოტა წამოვედი აქეთ, ნუ საცობში თქვა ჩემს ეხლა მე ყოველ დღე არ ვდგივარ და რაღაც. პროსტა იმიტომ წამოვედი, რო თქვი აქეთ ძნელი გადასასვლელიაო. აი ამ სეზონი გეჭიროს, იქით წაგვიკითხა. ესე. ხო, მეტი არ გადახვიდე ის. ძნელი გადასასვლელია, რო თქვი, იმიტომ გადმოვედი, რომ მინდოდა გადმოვსულიყავი ძნელ გადასასვლელს. ნინი გადარეულო. ნინი არანორმალურო. მე და როგორ მიყვარს შენი თავი? ისეთი როგორიც ვარ. კიდე პირდაპირ გვინდა, ხო ისა ჩვენ ჯერ ასად არ მოხდა. აი აქეთ არ გადახვიდე მარცხნივ. ასად არ მივიდა. მარცხნივ. თორე ის უხვევს. ოკეი. ეს ზოლი გვინდა ზუსტად ჩვენ. თორე ის აი იმ ზოლს ხუთი. ამან ეტყობა არ იცის ტიკტოკის არსებობა, თორე აქ ხო არ დაგიებოდა. აი იქნება რამე ჯანმრთელობის პრობლემა. რავი, ანუ შეიძლება, მაგრამ რაღაცა შენი უნდა დგას დადის და ეგრე არ ემჩნევა ადამიანს. ო, ეხლა მასე შეიძლება მეც მოტრიალდე დავლეჩა ის და გამოტრიალდე კი ბოჭყალა წავიდიკა. იმ ფეხსაცმელს ჩავიცვამ და აუ, კაი რა სუსიკუტეზე ნუ ლაპარაკობ, წაიღო ტვინჯო, ქცემ კარგად. საჭეს არ გამუშავ. ეგ აზრები გაგიგე. ჩემ ცემას ვერ მოახსენე. ერთი ჩიფსი მოგეცე. მიეცი კაი ჩიფსი თორემ. იყო. ერთი ნახევარი და ერთს. აი და აგერ ბავშვი. წერტილი არ მომცა. აა მეტი უფრო დიდი არა. პატარა ჩიფსები, ერთი შინცა იღა. აუ ეს რა შემოვიდა. მე არა ამ ზოლში, აი კარგად მიჭირა. ეს ზოლი ვაწყობ ვაფშე ბოლომდე აი გრამიშოზე არ ავალწირდა. გასწორდა მოჩემს. ხო, არა, სტილი აქვს, კაცო ქართული ესეთი. ო, აი გეგონება მილიონიანი ისე საქმე უფუჭდება, ისე მიდიან. იქები კაციც ხედებზე არის. და მე ვერ გავიხედავ. რატო არ ცუდი? კაია. ეხა ჩვენ აქ ხო არ ნავიდეთ სადმე. აუ ფეიქრები დარგინდა და გურაბიშვილი წადი არა საცო პირდაპირ აი მანქანები სადაც წადიან პირდაპირ აი იქ უნდა ახვიდე და მარშრუტი დაუხვიო მე ბოლოს ბოლომდე რა მე გასაკეთებ. გასაკეთებ და აი აქ უნდა ტაქსია და დინამიური ის რა ასე დროს შენ მესმის მაგისი აი ადამიანი მაგ ყველაფერს მოაწერ ხოლმე. ესე იგი ასე არ ავიდე. მარჯვნივ მინდა ეხლა ცოტა აქეთ გადადი მე მგონა მარჯვნივ. ასე ხო აქეთ ხო ხო? მარჯვენა არ იცი და კაცო ნუ მეუბნები მასე მეც აცია ვარ და მარცხენა არის ჩემი მარჯვენა. რა მარცხენა მარჯვენა მარცხენა. ჩემი მარჯვენა მარცხენა ხელია, მე ცაცია ვარ. აუ ცაცია არა ეს. ცაცია ვარ, მარჯვენათი ვწერ პროსტა. კაცო რა მნიშვნელობა აქვს შენ რომელი ხარ? მარჯვენასო მეუბნები იქით მივდივარ. ის არის მარცხენა. იმიტომ ჩემთვის ის არის მარჯვენა. არა ის მარცხენა. ზოგადად. ვაიმე ჩემთვის მე ესეა. ეგეთი რაღაც არ გამიგია შენთვის. მე მარტო ვწერ მარჯვენათი, დანარჩენს ყველაფერს მარცხენათი ვაკეთებ. ლოგიკურად მარცხენა არის. აუ რა იქით არა, ეს გაუგებარი არის კაცია, მერთო შემიშვი. ეგრე უნდა გია მე რა ვიცი. ნელა. იმას ცხვირი აქვს მის კოჭილი. ქოგოზის აი ამას. ო და გამოგხედა კიდე ერთი დაჭეხება მინდა ო. ყოველთვის ცხოვრებაში როცა მარჯვენას და მარცხნას უცებ მეუბნებიან ვერ ხვდები. ო მაშინ ეხლა მეც ვიტყვი ეგერ მარჯვენა აქ იქით მითხარი თქვენ ეგრე სადაა? ხო და არ ვერ ხვდები. მებიდა ხა ახლა ჩემთვის თუ კაი გინდა უნდა ეგრე შენგან მარჯვნივ, შენგან მარცხნივ. აი მე გეუბნები ჩემთვის ეგრე არ არის. არასოდეს არავის ეუბნებიან მასე. არ მაინტერესებს ვის როგორ ეუბნებიან. მე ვარ ცაცია. აუ, ცაცია იყავი რა. ხო და ჩემთვის ეგ არის მარჯვენა. აუ, ჩემ ერთმა ჩაიხო. ხო და всё რა, ანუ ვერ გესმის რას, იმიტომ რომ ვერ ხვდები რომ მეუბნები უცებ სიჩქარეში, ვერ ხვდები. ჩემთვის ხო. არა არის. აი მე ეგრე არ არის, მაგრამ ჩემთვის მეთქი მე ხომ ამბობ, მე ხო მაშინ არ გეტყვი არა მე სულ ეგეთ რაღაც არ გამიგია მე. აი გაგიგე ხო გაიგე? ო და სულ დაბა შემოს. ყველაფერს იგებ კაცი პირველად არა. იგებდა არა სწორი. აი მე სწორი არის თუ არ არის, ეგ ჩემზე არ არის. იმ წვ განა რომ დავფიქრდები, ვერ ავხვდები. სწრაფად მოქმედებაში ვერ ვხვდები თქო. მე ვარ ცაცია და ასე მიხარი. აუ რა გაუქეფარი რომ დაიბადები რა. ანუ ჯიბრით კი არ ვიძახი, ვერ ვხვდები უცებ. ანუ შენ მაშინ ასე თქვი გეშლება მარჯვენა და მარცხენა. იმიტომ რომ ჩემთვის ის ძალიან არის ძალიან ბევრი მარჯვენა. ადამიანი მეუბნება სხვადასხვა ტაქსზე რომ მიჯდება ბოლო ის არის ანუ ბოლოს ეგ კორპუსებში და იმებს რო შევდივარ მე უკვე არ აჩვენებ და მე რა ვიცი იქ შიგით ეზოში საცხოვრის მარჯვნივ მეთქი და ფიქრობ მარჯვნივ არ იცი მარჯვნივ და ფიქრობს უკვე ანუ ფიქრობს რომელია მარჯვენა ანუ ანუ შეიძლება ფიქრობს საიდან დადგები ხო აქ მაგას მნიშვნელობა. რა საიდან დადგები ზის კაცო მაგაში მივდივარ მარჯვნივ შეუხვიო თუ მარცხნივ მეთქი და სადი იცის სახლისა და მაგრამ მარჯვენა და მარცხენა ერევა ზოგს და მარჯვნივ არა მარცხნივ არა მარჯვნივ ასე თქვა ერთ ანუ თუ გამაჩერებ და მკითხავ აი დგავარ ხო რომელი მარჯვენა მხარე მარცხენა ვიცი მაგრამ მოქმედებაში აი ჩქარა რომ რაღაცას აბა ეხლა მარცხენა რომელი მარცხენა მხარე მერე ეგ მაგას ნახე ნახე ჩვენ ხო ახლა მაგას ვსაუბრობ მე რო უცებ მივდივარ ყურადღება გადატანილი მარჯვენას რომ მეუბნები იქით მივდივარ. ხო და ეხლა ჩემთვის ეს ამ ხელით ვაკეთებ ყველაფერს. ანუ მარჯვენა და მარცხენა თუ იცი რომელი მხარეა, მხარეები, მაშინ არ უნდა აგერიოს წესი. აი მე ცოდნით ვიცი იკა, მაგრამ ჩემი ტვინი სხვანაირად მუშაობს, იმიტომ რომ მე ვარ აბა ახლა რატომ მითხარი მარცხენა ეგ რო ანუ განა რო დავფიქრდები, არ ვიცი ადამიანო. ლოგიკა მიცის, მაგრამ ინსტინქტისთვის სხვა არის. ლოგიკა მიდი. ინსტინქტისთვის სხვა არის, რა ვერ გაიგე. ანუ ინსტინქტი მარჯვენას რომ მეუბნება იქით მიდის, მარცხნივ მიდის. შენ რატო შეგეშლება? შენ ხარ მე მარჯვენა. ეს ეშლება თუ ვინც ცაციები არიან და ვისაც გადაატანინეს მარჯვნივ. ვისაც არ გადაატანინეს იმ ცაციასაც არ შეეცშლება. მე იმიტომ აქ ეს არეული რომ ბავშვობაში არ შეიძლება გადატანა. კალმის. რა ყველაფერი ის არის ეგრე. ბავშვობაში რა მოხდა ეგეც დაგიშენდა. არ შეიძლება თქო მასწავლებელმა ძალით გადამატანინა ხელში გეუბნები. ვინ არის ეს მასწავლებელი უნდა ვნახო. ვინ არის წავიდეთ და გაჩვენეთ ცოცხალია რა არის. ჩემ დაწყებით ეს ეხლა აგერ მაგის გამო ეხლა ვეღარ დავდივარ ნორმალურად. შენ ხუმრობ და ეს მართლა პრობლემაა. არ მეშლება. რა ვიცი. შენ გაგება გეშლება ადამიანს გეუბნება გაიგო რას გეუბნები. მე მეუბნები მე მეშლება რომ იმას მარჯვენა და მარცხენა მერევაო, ანუ მერევაო. შენ არ გერევა და შენ რომ მითხარი ეგეთი ვაფშე არ გამიგი არა. შენ ანუ არ გესმის ადამიანი რას გეუბნება. შენი პრობლემა ეგ არის. ანუ ძალიან მიჭირს. ხედავ. მედია გავიგებ ეს. რა გაიგე? სად შემოხვდა? პოლიცია იდიოდა. მიდი ერთი შეიყავ, მონიტორში ხედავ რა ციფრები უყენე. დასარეკად არის გამბოლებული. მიდი დარეგები მასწავლებელი. 9-1 არის. ღმერთმა დაგვიფაროს რაც მინდა 9-1. ეს 12 რა გვიგვირდა. დაგვემართა რამე? არ გამიდი გაისოლი ბიჭი. დღეს რაღაც სულ საშინელებებზე ლაპარაკობთ რა. და აი წინ ცოტა ისა ძალიან ამომტყევნია იქ კარგი. მე გაატარე ხა ისე მიდიხარ ის მე არ ჩუაში მიდიხარ არც მასკი არც მასში. იგავე მიუყენე კარგად მიდი ამ წესი. გადა. ჩავიდა და წავიდა. აუ, საწავიდე და ბენზინი გაბზოდი. ბენზინი მგენია. კიდევ ერთი 4 ჯერ წახან თბილისში. ესე იგი რა ძვირი იღდა ის ფეხსაცმელები 120 ლარი. და როგორი უხარისხო ფარატინა იყო იმენ, აი რაღაცა ძალიან უხარისხო. ნო, კაია, მაგრამ ფლოში ყოველთვის ფეხსაცმელები მიახად არა არის. ანუ 120-90 ლარი ღირს ის ედაზე ხა 80-90. ფლოში რატომ შენ ეს რო გაგიფუჭნა მალე? ეს ბასანოჩი ფლოში არ იყიდე? არა. აბა სად იყიდე? აა, მიცა? კი, ფლოში იყიდე. პროსტა გაჩნია რამდენ სიხ. მაგის მიხედვით. მე რაც ფლოში აი ეს გახსოვს ეს შენ რომ მიყიდე ეს ორი თეთრი ისინი. ერთია ეხლაც მაცვია. ის მეორეს და რამდენი წელი გავიდა ის გაფუჭდა. რავი ერთი. და ესეთი მეორე აღარც მინახავს. მეორე ვაფშე გაფუჭდა? ის ვაფშე გადატყდა. აი რო დადიხარ ფეხი სადაც. არა, ერთი 100 ლარი კიდე. ხო. 35. მაშინთან. ეს ეხლა ცოტა ეს კაია. პროსტა ცოტა დაილაქა. ეგ დალაქვა იმის ბრალი. არა, აი წვიმაში რომ ნაწვიმარზე რო გავდიოდი და რო ისვრებოდა. ხო. და მე აღარ გასდის. იდეალურად ვიხმარე მე ესენი, აი იდეალურად ეს. მესამე მე რამდენი წელია რაც მაქვს? მესამეზე მეტია. არა, კაცო მეტი არა. იქ მოსკოვის გამზირში ცხოვრობდი. მე რა მოსკოვის გამზირში ცხოვრობდი. მე რამდენი წელია რაც გადმოვედი? მე რა მეორე. მეორეა თუ მესამეა? არა, ორი. ხო, მე მესამეა. ის მყავდა პრიუსი. მე მესამე წელია აი რას პრიუსი ყავს? ხო. ანუ მესამე ყოფილა. მესამეა. ორი გამხდარა. ხო, ორი გავიდა. აი კიდე. და შემოდგომა გაზაფხულზე ეს მაცვია, აი ვათრაქუნებ ეგრე. აი შუაში იჩი და ეს ზოლი უხვევს იქით. ცოტა. ზოლებზე გაქვს სამუშაო. აი აქ წაშლილია. წაშლილია, აბა ეხლა იმაში არ ცხოვრობ ბერლინში. ხო, მაგრამ გზა დახაზული უნდა იყოს. ხო და ვინ დამიხაზა? ეგერ ვინაა დამხაზავი გზის? გზებს არ აგებენ რა გრანდეში. დააგებენ და ერთ თვეში აღარ ვარ. და მე იძახიან ვაკეთებ და ეგეთი გაკეთები ის. აჯიბეში სხვა უნდა წაიღო. გზები იდეალურად ქალაქში ყველგან უნდა იყოს დახაზული თავისი წვეტილი, თავისი ღერძულა, სამკუთხედი, მართკუთხედი, ხო, ამა ხო გთხოვენ. შენ რო არ ხო გთხოვენ და მე ხო უნდა დავინახო. ხო, მაგრამ შენ თუ მთხოვ, მაშინ მეც უნდა მოგთხოვო. ხო, მაგრამ მე ვის მოსთხოვ? ჯარიმა რომ მოგიო. ეგ არის. ხო, არას ვიძახი, სად ცხოვრობ? ეგ უნდა იკითხო. ვარაუდით არ აი, ძველი დახაზული რაღაცა სადღა ეტყობა, არ ეტყობა ის ნახევრად ეტყობა რაღაც. აქ ნახევრადაც არ ეტყობა. აი, მთავარ იმებში აი ჭავჭავაძის და იქ არის იქ ხაზავენ სულ აი იმის იქით არ არის ქალაქი, კაცო, არ ამხელა არის ის. არა ტურისტები სადაც ხვდებიან იქით. აი, მაგათის. ესე იგი ბონი იქ იჯდა, ხო? იქ ყუთში ზის. ფეხსაცმელი. დედა უნდა. და მარტო სულად მისდევს. დედას ელოდა. აუ ჩაიში ისვლა და ერთი. პირდაპირ მიაყენე ეს პირდაპირ გადის ეს. ნუ ეხლა ტელეფონი კარგად გამაგრებული. კარგად მაქვს? არა, იქით. ეხლა მაქვს კარგად. ნინი ჩანს. იქით მივდიოდი და ასე იყო ტელეფონი გვერდზე. ევა შენ ფეხსაცმელი იყიდე, ხო? კაია? მოგწონს? ჩაიტი ეს ეს რამდენი ისაა. მაშაელია. აი სასმელები ნაპეღვარი და კოკაკოლა აი 800 სიდენიას უკან ჩავაწვე. აი ეს იწელება ეს ძალიან და ჩემსაში ვერ დება, აი პატარა იმასაც ვერ. მართლა? ხო, ეს კარგი. ნახე ჯიბები. არ გაიხეს ეგ. არა, ვიცი რა თავისუფლად. ანუ აი პირდაპირ ჩაცუ. კი, რა თქმა უნდა. მე ხო იცავი და მოატრიე. ვიცი. პირდაპირ ვერ აუხო. შენ რო გინდა აუ იკა ეხლა ეგ თუ არ ვიცი. ო იქიდან უკვე სახლში პირდაპირ საიდან იქიდან შევიდე. ქვევით ჩავდიოდი, მან არ ვუქვევი. ქვემოთ არ შეიძლება. სტაკს რა თუ. ქვემოთ ჩასვლა არ შეიძლება და ეგ არ ვიცოდი. ო კიდე გაიჭი. ჩართე და მოაბრუნდი ჩართე და შეადე. აგეთ გაზის და მივიდგები ეგ. საქმის კურსში ჩაარაგა უნდა უკან მომავალი მანქანები რომ შენ გუხუ. მოვაყენე კურსში. აუ აქ უნდა მოიცა არ გადახურა, არ გადახურა. ცოტა წინ მიწი, მე რა გეყოფა ის. მოიცა. მოიცა, ნუ გაგიშვებს, გიშვებს. ოუ, მე რა ჩუმსიგნა. რატო გაუწყარი? აი გასწორები. ის გაატარე და ძალიან მინადიო. ვინ გავატარო? აი მე სამინახე. და აქეთ გადმოვიდა იქით წავიდა ზარბაზი, ექტრობით დაყიდია მიწები. მამა ჩემია. ვინც არის? მაყიდია მიწები. დადიანზე. ცოტნე ხარ. ხო, ცოტნეში ჩამომავალი. მე ჩართე არ მოდის, აუ როგორც იქნა კემრიელად შევედით, აი იშვიათია. ნელა. მე ორჯერ მივესალმე. აუ უკვე დავლილი არაფრის თავი არ აღიმას. აა მაინც მითხრა. ხო, ჩაიცი. ორჯერ იყო ცი კაცი. მაინც არ გაგიტეხდა რა. ძალიან საყვარელი კაცი. ეს რეებს აკეთებს ეს პროექტი. ნაცადე რეებს აკეთებს და გაძუდა. მანევრებს ასრულებს. სხვა მსხვერპლსაც უნდა წიარო. აუ მე მაქვს ნაყიდი და დიანზე მიწები. აი აბა ყოჩაღატარი, იქიდან არ დაუძინია. აი ეგ ნელა ეგ აქეთა მარცხენა მხარეს გადადი პირდაპირ აი აქეთ არა იამკები. აი ესა ერთი ხრიში რა გახდა. ხრიში რა გახდა. რა გახდა ჩემი ხრიში. აი მოვედით ხო. ვედი ნუ მოიცნე რა კამერამ არ დაგაჯერებია. იქიდან რა და მონტაჟებულია საკურავს. რაღა კამერა მოვედი გადო ეზოში ვარ. კერძულა მოგადაკეთე. ღერძულა კი არა, ორ-ხობეში მივდიო. კაი ეს გემო. რა გამოვ? ვიდეო. ეცადე გამოდის. ეხა გაჩვენებთ რა ვიყიდე. ორი ეს აქციაში იყო. ეს ბარილა. სულ მართლოვანი. ეს ჩემთვის ხვალისთვის ოღონდ. ეს მიყვარს ძალიან. და მამა იქ არის. კი, იქ არის. ეს ვიყიდე ამათ. უყვართ ძალიან ქადები. ეს არის თოკოსი ანდრეასი და ევასი. კრუასანი. და ჩემთვის აი ეს ხაჭოები. აქ არ მოაქვთ 4 ცალი ვიყიდე. მეტ-მეტი წამოვიდა. დედა ბონი სად არის? და ეს ფეხსაცმელი იყიდე სიკამ და ევა. მინდა. ეს გინდა? ესე ნახეთ. ქვედა ჩემია დათვლილი აქ. ჰაჰაჰა. ხო ნახეთ. ხახმა და ჯამა. ეს არის ჩემი პიცა, ნახეთ. ეხა ისღა დამრჩენია, კალორიები ვიცი. წონა უნდა გავიგო რამდენ სიწონის, რომ ავწონო და გავიგო 100 გრამზე რამდენი კალორია გვაქვს. ჰალხო, ეს ნახეთ. 607 კალორია როა ვისჯერა. არა, ჰაერიდან მოიტანეო რომ წერთ ხოლმე. დავითვალე. ყველა გრამი. სამი ნაჭერი სახლის პიცა. სოკოთი ლორით. ყველით. და უშაქრო. ვნახოთ. მომენატრა ჩემი გაკეთებული პიცა. დღეს ხალხო. ძალიან ფუმფულა გამომივიდა. რატომ გამოვიდა ეგეთ ფუმფულა? არ ვიცი, მე არ მიყვარს ფუმფულა. ჩემი დავტოვე და წავედი. წაიხარე. მაგიტო? მაგისაც ვალდები ხოლმე ამას ვთქვათ. მალე კიდე უნდა მოვიტანო, მოვაყარო. და დღეს სულ ავიღე თავზე ხელი. 195 კალორიისა ეს. ავწონე და ეგრე დაუთვალე. აი რა კარგია. ხო და დილას მქონდა ძალიან დაბალანსებული კვება. ამიტომ მთელი დღე არ მომშებია და მთელი დღე აქეთ იქით დავრბოდი, ამიტომ მქონდა ბევრი კალორია და საღამოს პიცა ვჭამე. ჩემი გაკეთებული, არ ვიცი ბოლოს როდის მაქვს ჩემი გაკეთებული პიცა ნაჭამი და ძალიან დავტყვი. არასდროს არ ვჭამდი ხოლმე სამ ნაჭერს და რომ ნახე 197 კალორია აქ 100 გრამზე. გავნაგრდი და სამი ნაჭერი ვჭამე.